Mauvaise harmonie, tiens, on va aller voir. Est-ce que je vais faire quelque chose de pas sauf? Mais avec quelque chose de pas sauf, voilà, dans tout d'abord. Alors maintenant, il s'achève le bar, voilà, c'est la date d'artiste. Pas sauf, je suis levé d'abord, tout ce qui va bon, à ce moment-là, pas sauf, on va voir, on va voir, Rodis, Dalgot, am Rodis gada vot citile de garet, Lanis Lonka Zrauko, Romelu Cenaristu Izaris Sasarge Bulo, am Romelu Cenaristu Izaris Leba Kamope Neba Empiro Homusi Zrono Devec Sazbete Bambolo Dos, Pasvada Shori Zalian Zedi Interesi Gamo Izue Eram Kola Perman, Nera Vici Mbrasa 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 იუმოსთან დაკავშირებით ინფორმაცია შეგიძლიათ გამოიწეროთ სახლიდან შეიძლება ისაბარა ყველანაირ კითხვაზე გაგცემთ პასუხს და ყველაფერი ინფორმაციას მიიღებთ ამ იუმოსთან დაკავშირებით აი მეორე აქედან ხო კიდე აი ეს თავარ კითხვას ბოლოსთვის შემოვინახავ ასე რომ თუ გაინტერესებთ რა კითხებია და რა არის ჩინიაზე ამასთან დაკავშირებით უყურეთ ვიდეოს თუ მოგეწონება მოიწონეთ გამოგეწონება და გამოიწონოთ და ისინი დისლაიკი გაუკეთეთ ისაც არ გამოწერებიათ გამოიწერეთ და კომენტებზე გაუზიაროთ მის მეგობრებს ახლობლებს ეს ასე ვისაც მაგლა ინტერესებს და ვისაც რაღაც ინტერესია დაეცათ მის მიმართ აი ყველაფრის მიმართ მოგლეთ როდის გადავგოთ ჩიტილები როდის გადავგოთ ჩიტილები როდისთან შეიძლება მოგვიწევს გადარგვა ტერიანმა თემა გარკვეულ არის ისიც და ყველაფერი არის ამიდებზე მე პირადად აპრილის შუა რიცხვებამდე გამაქვს მიდგომა რომ ვიცანა არ დასტაბილურდება ტემპერატურა გარკვეული ტემპერატურა ტემპერატურა არ უნდა ჩამოწდეს 10 გრადუს 10 გრადუსზე კი დაუბრუნდეს მანამდე არ უნდა გაიდამოდეს გარეთ ველიბას ზოგადად გააღუჭეთ სცენარის გააღუჭეთ ციტოს და შეიძლება გახლეს აი ასე როგორ გაზნობები როგორ დაგდება და სტაბილურდება ეს ამიდები აი მაგის შემდეგ შეიძლება რომ გაიტანოთ და გარეთ გადავთ პლანის ლონკა ზაუო აა ვიცი ახლა ჩემო გარგო პლანის ლონკა ზაუო და პლანის ლონკა ზგერა სასალო ლონკა ზაგდეთ ხალხი და არიან ამის ლონკა, ლონკა რა არის? არის ეს რაღაც კი აქვს რაღაც ისეთი დამოკიდებულება, რა ლონკა, ჩემო გარდა ლონკა რა არის? ლონკა სულ სხვა რაღაც არის და მე ხომ გამოგაცდებინა ეს ვისაც რა გამოცდილი არის ჯოჯოხეთი და აი მაგის თუ აგებს ხალხი და მაგას თუ ანებებს თავს არაფერი დიდი გაჭირება არ არის ამის გადაგდება თუ მთავარია სურვილი კონდეს და უბრალოდ ელემენტარული ეს პრინციპი უნდა მომდეთ რომ ჩემს მაგალითზე გეტყვი და კი რა ვიცი 45 წლის ვარ 15 წლიდანაც ვარ ეს მაგალითად და სამაგალითო საციელად არ მომყავს უბრალოდ ჩემ დროს ეს პერიოდი იყო ეს ყველასთვის ალბათ ახსენებელი 90-იანები და მე ეს ყველასარკობი მართლა არ ყველაფერი ან პლანონა გეძია ან უნდა გეკუდა ან უნდა მოგეპარა ან უნდა რა ვიცი ყველაფერი უბედურება უნდა გეკეთებია ის ეს დრო იყო და ამიტომ ერთ-ერთი გასაჩნად ერთი გასართობი ეს ხონდა ახალგაზრდა და 15 წლის მერე ვეძებოდი იმას და მე რავი რა მე ისეთი შემთხვევაც გონია 4-დან ვეძებოდი რა ვიცი კიდე 5-ზე 5 და 6 ამოყმანას რო ჩააყმანოს რა ჭყვაზე უნდა იყო ადამიანი მაგრამ ვეძებდი ახლა კარიანით დავოცვიგით და მშვენივრად გზნობ, აი ახლა გზნობ, მართლა ნახლად რასაც ქვია, ეს სიამოვნება, რასაც ქვია, კანაფისგან მიღებული პლანისგან მიღებული кайფი, იმას გზნობ ახლა. მანამდე არაფერი პროსტო ეწეოდი, არაფერი არ მოყვდი და საერთოდ. ეწეოდი ამას უაზროთ, რა ვიცი რა. არამდე პლანოზე, რა ვიცი, მაგ ადამიანს ამი. ცეგი მაყოფნოდ. და ასე რომ ჩემო კარგი არაფერი არ არის. და საერთოდ ზოგადად ადამიანის დამოკიდებულება, ადამიანის რაღაცა ჩვევას გადაქცევა სჭირდება 21 დღე, ანუ ბოლომდე რო ჩამოყალიბდეს ადამიანი და რო ითქვის რომ არ ვაკეთებ ამას, აი ჩვევას რო გადაიჭ
ეშვიოს ჭირდება 21 დღე ეს პროცესი. ეს რაღაცნაირად რომ 21 დღე არ არის ის ისეთი საავადმყოფო და საგანგაჟო ამო ყველაზე აი ძნელად გადასაჩვევ რაღაც ადამიანი გადაიჭრება 21 დღეში და ეს არ არის საკმამის გადაჩვევა თუ ეწმიდა თუ არა რა რაზერებულობა არა რა პოიცი არა გარდამორჩა. აი შეიძლება უნდა წარმოვიდეს რომ ის რომ არის ეს და ამის უმისოდაც შეიძლება რაღაც ცხოვრება მინდა რა ამაზე რა ცხოვრება აქებული და ამით არ უნდა დაგეგმო ცხოვრება რაღაც ისე სხვანაირად უნდა მიიმოქმედ ამას რაღაც თქვენს თავში უნდა ნახოთ ეს ძალა ის ენერგია ის რაღაცო აი როგორმე ეს ხალი დაბიძინებდა იმაზე გამომდა ეფიქრობა დილითო გავიღვიძე ეს თუ მაქვს არ ეფიქრობა ამაზე და სხვა რა გაქვს და რა გაქვს ხო ამით არა ეს რა არის ეს ცხოვრება ეს არის უბრალოდ ცხოვრების ერთ-ერთი აი რელაქსის რელაქსაციის ერთ-ერთი მიზანი საშუალება შეგვიძლია ამას გეუბნებით საკუთარი გამოცდილებიდან. რა ვიცი, მე არავის ჩემს აზრს არ გახობთ თავზე. მე უბრალოდ ჩემი გამოცდილებიდან რაც ამიგროდა ამ განმავლობაში, აი ამას გეუბნებით თქვენ და მინდა რომ აი თქვენ რაღაცნაირად გაიხარიზინოთ ის და რაღაცნაირად შეგიმსუბუქოთ ის და რაღაცნაირად ხელი შეგიწყოთ ამ მომენტში, რომ რავი, აბა ყველანაირად მინდა რომ გაიადგილოთ ეს. არ არის ეს ისეთი საგანგაშო თემა, რომ ამას ადამიანმა ვერ დაანებოს თავი და რაღაც ეს გახდეს რაღაცა, რავი, სასწაული და კატა პლანი და მოსაწევი და თუ მოსაწევი არ გაზრდა რაღაცა იქ ქერების გაკეთება და ოღონ ჩემ და ჩემ კარგი რა არის ეს ისეთი თემა რომ არის ეს ეს არის უბრალოდ რაღაც დასამშვიდებელი განთვისთვის ერთ-ერთი საშუალება ცხოვრების ერთ-ერთი რაღაც შემადგენელი ნაწილი რა უნდა იყოს ცხოვრებაში ეს მომავალი როლს აკეთებს ანა ჩემო პროფესორ ეს უკავე მე 1000 კილომეტრები მაგერ დღეს დაჯიქ და ვიანგარიშ და ხალიცის დღე გამიყო კაგრას მე და ჩემმა ძმაცმა რავი ძალიან დიდი ხნის ამას გულები და ის შევარნაძეს ბროდა შუქი დიوارიო და ტრანსპორტი დიوارიო და მეერი 25 კილომეტრი გავაკეთეთ ფეხით იყო ეს დროც იყო ეს პერიოდი ყველაფერს აფსტრის თუნდა პერიოდი და არ არის ეს ისეთი ცხოვრების და რა უყო ამას და ეს როგორა ჩვეულებრივად როგორ და ამას კი არა ცხოვრს საყოველებს და ხალხიაც. ამის მიტოება რა გახდა. მოკლედ არ არის ეს სამი დღე მაქსიმუმ, შეიძლება მოჩამერე გადადის უბრალოდ ეს და ამას დავამე რომ არ გაგვაშო გასწი ახლა ინერგიული ხო ვიკრე ამაზე რა გარდა აპრილი პირიქით რაღაცნაირად დავამე გადადის ახლა გამოდი და იარეს და აი ჯაყარი გაიბინე გამოიბინე აჭიმანია გააკეთე რაღაცა გააკეთე და გადაიდა არა ეს პრობლემა ამის კაცი არ მომწდა რაღაცა რომ მაგაზე არ ინერგიულობ რომ ამის გამო რა მოგივიდა ოი ბიოლოგიასთან თუ დაკავშირებით რომელი სცენარის ფიზარისო და კონკრეტულად რა დაფნაზე მითხა იგი მაგრამ ამ თემა ნებისმიერ სცენარის შემოგარგება ეს არის არ ვიცი ნებისმიერ არსებობს სცენარე რომელსაც შეიძლება ამ ბიოლოგიასთან გინდა ფხევადი სახით გინდა ისეთი მასის სახით რაც ზიანი მიაყენებს არასდროს ის ალბათობა ძალიან ზედია რომ ხომ აყვამაში ჩარდა თუ ნორმალური გამოსვლა და დაწოლა გამოშვებული არ არის და ისე ჩარდა სცენარეს ის კიდე ძალიან დიდი ალბათობით რომ ჩვეულებრივად გაიყარებს და კარგი იქნება მაგრამ აი ძალიან ცოტა იმის პროცენტობა რომ რაღაც ზიანი მიაყენოს სცენარეს ამასთან დაკავშირებით კიდე აი როგორც თქვი ზანგიზარებს ქვევით დავდებ ლინკს და თქვენ მიგნება რომ მოიწეროთ ეს ავტორი იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ამაზე რატომ არ ვდებ ამ ვიდეოს იმიტომ რომ ძალიან ისეთი არის უბრალოდ ოფერა მამილოსნებიც შემოდიან ამაზე და მამილოსნებიც ინტერესდებიან აი ჩემი არქივი და რაღაცა არ მინდა რომ რაღაც ისეთნაირად თემატურობასაც გადავუხვიო და არ მინდა რომ რაღაც იმ გამომწერებსაც რაღაცნაირად გული ხო რაღაცნაირად უცხოდება მაინც ყველა ხერხი არ არის და ყველა ხერხი არ დაფიქროს რა და ამიტომ ითვალისწინებ მაგას თხოვნას და ანუ გავაკეთეთ ცალკე ეს არხი და თქვენთანაც ამ დიდი თქმა მიგნება თუ გავიწეთ არხს ძალიან კარგი იქნება მე ბიოლოგ ხომსთან საერთოდ ზოგადად სცენარის დაგვასთან სხვა სცენარებზე მაგ ზოგადად ბიოლოგიისთან ზარებასთან ყველაფერს ამასთან აი მეორე არხზე დავდებ მაგ ვიდეოებს და კიდევ თუ რამე კითხვები გეკითხებათ დადებით კომენტარებში, დადებით კომენტარებში რა ინტერესებს რა არა და ვერა შეჭერ შეიძლება გავაკეთო ესეთი მეტყველი ვიდეო, თემაზე აკურის ის ყველა თუ რაღაც ვერ ვაქცევ ყველა კომენტარს ვერ ცენტროულ დაპასუხოთ, რაღაცნაირად უბრალოდ მეცრას. და საქმეები მაქვს და შეიძლება ის დავაროთ, შეიძლება ყველა პასუხი გავსცე და ვერა შეჭერ რაღაცა ის კითხვები რა დაგრუნდება
და ჩავწერა ასე ვიდეოს და გავცემ პასუხს. ხო, აი ბოთთან დაკავშირებით იმა კიდე ეს რაღაც ეს გლობალური პრობლემა რაღაც ეს საშინელება პრობლემა ეს რაღაც როგორ მე რა კიდე არის ეს კიდე თქო პრობლემები და რა ჩემთვის დღეღამის ნებისმიერ დროს მე ვეწეროდი ამას დღეს 5 საათზე 4 და 5 და 6 და 7 ნაპასა და აფა ხიდან მოყავს ლიტიენ ბოდენ მოყავს ნუ აპარატ ვაზონდა იყო და მე ნამ ფსიქიატრიული ზეს გავხდი შოუად როგორ ჩემთავსობები ვარი ცოტა რაღაცა მე კიდე მივატო ვერა და გადავედი ეგ კარიანს ნერვოზის ნამისყარა დაობა ნერვოზიდან და ძალიან დიდი ზედი ნერვოზული ეს აქვს ერთი ორი დღე სამი დღე და რაღაცნაირად მაგ პერიოდებში კიდე არიდეთ რა ხალხთან გასვლა რაღაცნაირად ზოგია გადაიტანო რაღაცა ეს თქვენთვის და შეიძლება რომ ნაკლებად კონტაქტო და რაღაცა იმას დავა და შეიძლება რაღაცა ის ანუ რაღაცაზე აუარდეთ და აუყვეთ რაღაცაზო მე რა თქმა უნდა მეკითხება პროგრამა დაშოთა მე და ამინდა მას სხვა შეიძლება გულშიო ნერვს. ამიტომ ერთი სამი დღე არის დედა ხალხი გასვლა რაღაცა ერთობას და ის წარში რაღაცა ცოტა ისეთი. და მომშვიდებელ რაღაცა მიიღეთ ერთი ორი დღე და ესე ბალახეული სცენარიული საშუალებები არის. ხო, და ერთი რაღაც კითხვა მაქვს, აი, ჩემი მეგობარი არის ბოლში ნაპოლეონის ფანზე პავარნო ოლს არის ზაზაკუნცაძე არის ჩემი ყოფილი მეგობარი. მე მაქვს შეიძლება შევასთან ხო რაღაც ისეთი რო ესეთი რჩევა მოგცეთ უბრალოდ ესეთ სამედიცინოებს მესმის თქვენი რომ ბევრი ესეთი ეს არის ო უკლება ზოგ სახლა არავს არიდებს სახლა ფსიქიატრის ყავს ნარკოლოგ დამისვლა და რა და ჭირდება ეს რაღაც ახმარება რაღაც რჩევა ჭირდება კომედიური ადამიანის ვის ნახა იცის ეს და ძალიან ესეთი ძლიერი სპეციალისტია ძლიერი ფსიქიატრია ძლიერი ნარკოლოგია და ანუ ძალიან მაგარი პიროვნება კარგი პიროვნება არის და თუ იქნება ამაზე დაკავშირებით დაინტერესება აი დაწერე კომენტარებში და ხო და აი ერთ ვიდეოს გავაკეთებ რა მასთან ერთად ჩავწერაც ერთ ვიდეოს და აი თქვენ რა კითხვებს გაინტერესებს ყველაფერი წერა და ამ კითხვებს დავუსვამ და ერთად მოვისმენთ რა ზმეთქვის მე უკვეს მოსმენილი მაქვს ერთჯერ და ძალიან დიდი შედეგი გამოიყვანა ყველაფერმა ძალიან კარგი ადამიანია ძალიან კარგი სპეციალისტია ძალიან კარგი ექიმი არა მე რეკლამას არ უკეთებ არა ბრძავდები რომ მართლა გეუბნები აი თქვენ მინდა რომ მეც ასე ვიყავი მე ზვარი დედი ოთამიდი, მასთამიდი, ფსიქიატრი მაინც ისეა, ხო? ჯერ არ არის ჩვენთან ეს კულტურა და ის დონე და სულ ეს ჩვეულებრივი მომენა ადამიანმა რაღაცა წუხეს, უნდა იაროს ფსიქოლოგთან, ფსიქიატრთან, არის კულტურა ერთადერთი ქვეყნებში ეს ეს არის, ხო, ოჯახები ტრადიციული ეცარის ეს, ხო? უნდა მიხვიდე ადამიანმა და რაღაც შეიძლება ფსიქიკური გამოს და კონერ ყოა, უნდა გადავდეს. ხო, ამასთან დაკავშირებით თუ იქნება დაინტერესება, მე ამ სიამოვნებით ჩავწერ ამ ვიდეოს. აი ხო, მინდა აი თავარ კითხვაზე გადავიდე. მეცინება რა, მეცინება, ახლა მეცინება. აი გენდერულ თანასწორობაზე მინდა რაღაცა გავამახვილო. გენდერულ თანასწორობაზე, ხო რა, როგორ თქვა ისე. აი ეს ჩემი არქი, ჩემო კარგებო, გაკეთებული მაქვს და რამოდენიმე საიტს როგორც Facebook-ზე, როგორც აქ YouTube-ზე, ისე Instagram-ზე და კიდე ხო იმას Telegram-ზეც მაქვს და Armaklasnikovshits მაქვს. და Armaklasnikovshits თემა ძალიან საინტერესო თემაა რაღაცა. ერთი აი ესეთი კომენტარი დამიწერეს იქ ხვებით, ეხლა აქედან რაც მიცნო, რა ვიცი, აქედან რაღაცა და ესეთი კომენტარი იყო. აუ, აქ რა კონტში ხარო? და ну ара ცოტა ესეთი странный контингенти ხვებია, მაგრამ აი ამასთან დაკავშირებით ერთი ორი სიტყვით რომ რა კონჩიდები და ეს ტიპ სუპერ კომერციული მიზნით ვარ აი ოდნა კლასიკებში იმიტომ რომ რაღაც შემაგიდებებმა ნახვები რო დააგროვოს და რაღაც აი ამ და მეორე რამე რაღაც დაკავშირებით და რაღაც ტიპ ანალიზები ეს მოვაყო ჩემო და რაღაც ეს ახალგაზრდობის ახალგაზრდული კაი მაშინები ესეთი ისტორია აუჩი ჩვენს ახალგაზრდობაში ცოტა ქსელფიანი ბიჭი როგევი და ნუ ამიც აღწებოდი და მეც მათ შორის ვიყავი მეც ერთგვარი აღწებოდი და აუჩი ამას და ამის მიზეზო ფცემი просто იმიტომ რომ ქსელი იქნები გონდა არამაა ბაზარ საყური რა და უბრალოდ უნდა ზეითები ნუ ასეთი რაღაც იყო ესეთი რაღაც ეს დაუნური რაღაც ესეთი ჩვენში რომ
გამაზდები თუ რაღაცა ესეთი თემა იყო ხო? რომ გამიდა დრო, ხო, გამიდა ჟანი, წლები გამიდა და დღეს ეს მე საერთოდ მეც რაღაც საერთოდ არანაირი რეაქცია არ აქვს ამას. გასაგები იქნები რო ახს და რაღაც. აი არიან დღეს გეები არიან, ლესბოსელები არიან. არიან ადამიანები არიან, ხო, ეს მე არანაირი გართულება არ მაქვს შემოგარგებო ადამიანებთან. ას ფერტობის ხოლმე ისეთი მასყალები იყვნენ კაცო ქართველი და ინდა ჯამოყოვება ინდა ინდა ჩამგიანიდან დაიწყოთ და ვიც ძალიან ბევრი იყო ისეთი ცნობილი პიროვნება და რომელიც ხონდა მათ ასეთი რაღაცა ნუ ეს მისი ცხოვრება ეს მისი პირადი ეს და ეს უნდა იმყოფოს ინტერესებს მე რა მე რას მიშლის ის არის მიშლის აუ არის ის ისთვის და იყოს ისთვის ოღონდ კი მართალია კეთამები დერჭი რომ მე არ დამარწმუნ მომდი მაშინ რომ ეს ჯუბია ისე ყოფნა მე რო არის ყოფნას კი ბატონო შენ ისე ხარი ყავი იქ შეძვის გამარჯობა გაგიმარჯო ჯამოვარდა ხელი ბაზარია და ვინ მოგეყოთ რა პრობლემაა მე ვერანაირ პრობლემას ვუხედავ ხო და იმას მოვაყოლე რომ ადმინისტრაციებში და აკაც აკაც ძალიან ბევრი არ დარწმუნებული ვარ ჩემი მეგობრებში მსვავს ფეისბუქზე და გამოწერი ბევრია ის ვინ ძალიან იქ ადმინისტრაციებში ისე როგორც მე და რა შეხედა დაფამაშ თქვენ პრობლემას რაუდ მე ვერ ხვდები, ამიტომ იქნება რაღაცა რა მიხსნათ. ანუ ერმინა თუ იმ ადამიანის ის ადამიანი და უშვათ ის თუ მისი რაღაცა თავის სექსუალური დათახრა აქვს იმას რაღაც. მისი ცხოვრება აქვს რაღაც, ცხოვრება მისი გზა აქვს რაღაცა. მე მეგობრო, აი მეგობრო ჩვენებია და აღერაფერ იმას ვერ ხედავ პრობლემას, ანუ რა რა პრობლემა. მე არ მინდა რომ მე ასა ხმერთმა დაიბაროს. და რა ახლა ამ თემაზე საერთოდ მე არ ვიცი, მაგრამ მე აღარები კაცო, ის ცხოვრებაში იყოს მეგობრებს, მე თუ ასე ვარ, ის პირიქითა, ო იყოს კაცო, ცხოვრობს იქით მისთვის. მე აი ახლა ჩემი ძმა კაცი ასობეს არ იქნება. მე ძმა კაცი ახლა რასთან და არ არსებობს. იმით რომ კი არა რომ მაგი ჩემს უარესი და უბრალოდ მე ესეთი ძმა ჩამოვიდი ტრინში, კოდი ესეთი ჩემი ბავშვები დამოყოლებული. რომ რაღაცნაირად მაშინ სულ სხვა რაღაც იყო, მაგრამ დღეს იმდენი რაღაც არის არ არის ეს დღეს ხო როგორც იცვლება, ისე ხალხი იცვლება და ისე ადამიანი შეიძლება იცვლება. მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ ხალხთან, ეს მეგობრობის მეგობრობას გულისხმობ და არა ძმაკაცობას. თუნდაც ძმაკაცობა და ახლა მე პირადად აი ჩემი ძმაკაცი იქნება მეთქი, უბრალოდ ყოველი გამომივიდა და ვერ ძმაკაცი მე, უბრალოდ ერთი კაცი რო ვარ, ვერ ძმაკაცი ვარ, არის ძმაკაცი, უბრალოდ რაღაცნაირად. შეიძლება მეგობრო, შეიძლება რაღაც შევხვდე. სადაც მოძიო რაღაც რაღაც ჩემი მაღაზია ვერ იქნება პირანაირად ხო ეს ოპტიკურია და ეს რეალურია და ამიტომ მეჭება თუ რაღაცა და გოგოებ თუ რაღაცა გაქვთ გაქვთ ამასთან დაკავშირებით მაშინ საერთოდ აქ შედიხართ იქ ისე იცი და იქ ტრასეზე მაშინ რა გინდა რა შედიხართ მაშინ ხო იცი დრო იქ ასეთი რაღაცები ხდება მე მეუბნები რატომ ვაცხოვრ იმიტომ რომ ჩემ ამიტომ მე გამოწერ ნახოს და ჩემი ზარა აღმშრობა როგორ არა აღმშრობა მაგრამ აი ეს აი ამ შემთხვევაში კონკრეტულ შემთხვევაში მაკლარად მნიშვნელობა მის სექსუალურ ორიენტაციას. მე ჩემთვის თავარია იქნება რაღაც ასეთი სასარგებლო რჩევა მოგცეთ რაღაც ცხოვრებაში გამოგადგება და ჩემთვის აი ამ კამერის იქით ვინც დგას ხო მაგრამ ჩემთვის უმას დიდი არსებითი მნიშვნელობა და თუ ესეთი კატეგორიის ხალხი იქნება ის თანაცვე რაღაც გამომახო საერთო ენას და ყველა შეიძლება დაახშე და რაღაც მე მეგობრო და ვიცი მაგაცო ბაზარი რა ძმო ორივე ხელი და ძული მივესალმები ასე ხარ. ვერც მათთან მეგობრობაში რო ხედავ მე რაღაც განაერ ისე რაღაც თითნაცაზე რომ შემოგარგე როგორც ეს მაშინი იყო მეუღებელი ჩვენ დროს ვიტომ რაღაც ცელფნიანი ბიჭები და რაღაცა დღეს 90% ბიჭები ეს ეგზე იქნება დადის და ჩუბლები მომინდა გავა ერთი 5 წელი 10 წელი და დამერწმუნეთ დამერწმუნეთ ესეც ჩუბლები მომინდა ხდება. ამიტომ ასე რომ მოვეშვათ რა რაღაც ამ ბოროტებას და ამ ხვარცის და ამ რაღაცა იმას ვა პირიქით და რაღაცა მიუშვათ რა მე რაღაცა შემიძლია ხე მინდა რა რა მინდა ხო აი იყო ეს ბატონო იყო ეს იქით იყო ეს მისთვის კაცო რა მინდა რაც გიშლის შენ ალებეთ არ გაგინდ ხო და აი ამის მომენტო და ეს ბოლოსო აი მე თუ იმ საიტზე რომ კიდე არის კიდე რაღაც საიტები კიდე რაღაც საიტებს მახავ და იქაც დავრეგისტრირდები და ჩემთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს შემოგარგებო ვინ გამოიწეს ჩემს აღს და ვინ უყურებს ჩემს თავადი გამოიწეროს და უყურებს. მე სულ ესე მომიგო და მეთქვა თუ მოგეწონათ აი ესე თუ მოწუდა ესეთი რაღაც მიმდინარეობა რაღაცნაირად
სეზონამდე ასე გავიტანოთ თავი და სეზონის მერე სეზონი დაიწყება ერთად დავწოთ. მოკლედ თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს და გამოიწერეთ არხი. დიდი მადლობა და წარმატებები ყველას.